Smartphone, ტექნოლოგიური მობილური გაჯეტი, ჩვენი ყოველდღიურობის მუდმივი თანამგზავრი, მოწყობილობა, რომელიც ინტერნეტთან გვაკავშირებს და ცხოვრებას გვიმარტივებს. არასოდეს კი ფიქრიათ, რა შეიძლება ჰქონდეს smartphone საერთო პიცასთან? Мойцара, пицца, а дарწუნებული ხარ რომ სცენარის მიხედვით მივდივართ? Ანუ პიცაო და ხრამუნა მომრგვალებული ალუმინის გვერდები, ახლად გამოცხარი 18.9 ეკრანი და 2 მაგი პეპერონი. Иса камера. Смартфония ту пицца. Модит гаурквиот. Албат гагигият пиццис ყველაზე პოპულარული გამონათქვამი. Расაც იპოვი მაცივარში ის დააყარე, მაინც გემრიელი გამოვაო. Huawei-ის ახალი smartphone-ის კონცეპტუალურად სწორედ ამ გამონათქვამს მაგონებს, რადგან მასში სხვადასხვა საფასო კატეგორიიდან სხვადასხვა ინგრედიენტი თუ თვისებაა მოთავსებული. Hey მეგობრებო, Revige-ი ყავდა ბრუნდა განხილვებით. Მე ვარ Nika, ეს კი Huawei P Smart-ია. Первоот, როგორც კი იღებთ ხავში მოწყობილობას, გძნობთ რომ ის ბიუჯეტურ კლასს განეკუთვნება. Თუმცა რაც უფრო უღრმავდებით და აკვირდებით, აღმოაჩენთ ფაგმონების დამახასიათებელ ისეთ თვისებებს, როგორც ალუმინის პრემიალური корпуსი, ორმაგი კამერა და რაც მთავარია წლევანდელი ტრენდი, 18.9 ეკრანია. ნელ-ნელა ხვდებით რომ აშკარად იმაზე მეტი გიჭირავთ, ვიდრე ამ smartphone-ის თვითღირებულება. Ყველაფერი იწყება ანაწყობის ხარისხით და დიზაინით, რაც Huawei-ის პრაქტიკულად არც ერთ საფასო კატეგორიაში ეშლება. P-Smart-ის უკანა ნაწილი ალუმინისგანაა დამზადებული, რომელიც გვერდებზეც იდეალურად გადადის. ზემოთ ქონდ პლასმასის ჩარჩოებია და მეტალის პანელისგან ისინი ნაცრისფერი ჭრილებითაა გამოყოფილი. ჩემი აზრით ეს არც ისე ლამაზი და ესთეტიური გადაწყვეტილებაა, რადგან ანტენის ფუნქციას არა ეს ხაზები, არამედ პლასმასის ჩარჩოები ასრულებენ. თუმცა გემოვნებაზე არ დაობენო. Корпуსის მომრგვალებულობის გამო smartphone ძალიან ერგონომიულია და კომფორტულია. Вот тавсება ხელში. ერთი წუთითაც კი არ გვიჩნდება გრძნობა რომ 5.75 ინჩიანი ეკრანის მქონე ტელეფონი გვიჭირავს. Და კი, არ მოგესმათ, P-Smart-ის ეკრანი 5.75 ინჩიანია და სწორედ 18.9-თან ასპექტური ფარდობის გამო ის რომ მისი დაჭრა ერთხელში ძალიან მარტივია. ამავე ფარდობის გამო ეკრანის კანტები ძალიან წვრილია და ტრენდულ უჩარჩოობის შეგრძნებასაც იძლევა. ეკრანის გაფართოება Full HD+, 2160x1080-ზეა, რაც ჯამში 427 პიქსელთა სიმჭიდროვეს იძლევა. და შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეკრანი P-Smart-ის ყველაზე ძლიერი მახასიათებელია. მართალია, ის IPS ტექნოლოგიითაა დამზადებული, თუმცა ფერების გადმოცემითა და სიკაშკაშით ის ამოლეთ სულაც არაფრი ჩამოუვარდება. ბოლოს ასეთი ხარისხიანი IPS პანელი როდის ვიხილეს, სიმართლე გითხრათ, არც კი მახსოვს. მართალია, ფერთა გამა ცოტათი ციმხარესაა, თუმცა პარამეტრებიდან ამის დარეგულირებაც თავისუფლადაა შესაძლებელი. Ასეთ კაშკაშა და პიქსელებით სავსე გამოსახულებას Huawei-ის წარმოების 8-ბირთვიანი Kirin 659 პროცესორი ამუშავებს, რომელსაც მხარ 3 GB ოპერატიული და 32 GB შიდა მეხსიერება უჭერს. მისი გაზრდა ასევე microSD ბარათითაა შესაძლებელი ჰიბრიდული სლოტის წყალობით. გრაფიკულ ამოცანებზე პასუხს Mali T830 MP2 ვიდეო ამჩქარებელი უზრუნველყოფს და შეიძლება ითქვას, რომ სწორედ აქ იგრძნობა, თუ რა მსხვერპლზე წავიდა კომპანია ხელმისაწვდომი ფასი შესანარჩუნებლად. პირდაპირ ვიტყვი, რომ P-Smart-ი არაა განკუთვნილი გრაფიკულად ინტენსიური სამუშაოსთვის, როგორიცაა მაგალითად თამაშები. რასაკვირველია, თუ კი მხოლოდ Candy Crush-ის თამაშს აპირებთ, პრობლემა არ გექნებათ არანაირი, თუმცა უფრო მძიმე თაიტლებში დაბალი FPS-ი, ლაგები და frame drop-ები გარანტირებულია. იმავეს ვერ ვიტყოდი ინტერფეისზე, რადგან ის მაქსიმალურადაა გათავისუფლებული გაჭედვებისგან და ძალიან სწრაფად, ყველანაირი შეყონების გარეშე მუშაობს. აღსანიშნავია, რომ P-Smart-ს ყუთიდანვე Android 8.0 Oreo მოყვება, ზემოდან კი Huawei-ს EMUI 8.0 სკინი აკრავს, რომელიც დიდად არ შეცვლილა წინა ვერსიებიდან. თუმცა Android Oreo-ს ისეთი სიახლეები, როგორიცაა Notification Dots-ი და Google Autofill-ი, ნამდვილად ძალიან სასიამოვნო და მისასალმებელია. ბატარეა 3000 მილიამპერიანია და უკვე ალბათ ვაპარაკს აზრიც კი არ აქვს. ისედაც თავსახაა, რომ Huawei-ს ყოველთვის საუკეთესო თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მოწყვეტილი smartphone-ები აქვს ბაზარზე. არც P-Smart-ია გამონაკლისი. ჩვენ ჯგუფიდან ბერმა იცით, რომ საკმაოდ ბატარეა მოთხოვნადი და smartphone-ზე დამოკიდებული ვარ და შემძლია თამამად გითხრათ, რომ P-Smart-ი ისეთ smartphone-ებს ნაღდად არ განეკუთვნება, ადვილად რომ დასვამთ. ეკრანის აქტიურ რეჟიმში ის 6-7 საათს თავისუფლად მიძლებს დილიდან საღამომდე, ხოლო პასიური გამოყენების მომხმარებელს ის თავისუფლად ორ დღესაც კი გაუძლებს. I'm gonna call you.
ის მარტი ორმაგი კამერითაა აღჭურვილი, რომელთაგან მთავარი 13 მეგაპიქსელიანი, ხო, მეორე დამხმარე 2 მეგაპიქსელიანია და მხოლოდ პორტრეტულ რეჟიმში გამოიყენება დაბურული ფონის მისაღწევად. მართალი რომ გითხრათ, კამერამ დიდად ვერ გამოუცა, რადგან აქ კვლავ არსებობს Huawei-ის დამახასიათებელი აგრესიული ოვერშარპენინგი და სრულიად გამორეცხული დეტალიზაცია ფერებთან ერთად. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ კვლავ ტესტური სემპლი მერგოდა, სიტუაცია შესაძლებელია ოდნავ გამოსწორდეს გასაყიდ ვერსიაში. ამას რომ შევეშვათ, ფასიდან გამომდინარე ფერების აღქმა ცუდი არ არის. დინამიური დიაპაზონი და კონტრასტიც ადეკვატურია. პორტრეტულ რეჟიმს რაც შეეხება, უკანა კამერით ის ზედმეტად ყალბად გამოიყურება, თუმცა წინიდან ცუდი ნამდვილად არ არის. ვიდეო სმარტფონი მაქსიმუმ Full HD 30-ში იწერს და ფერებთან იგივე სიტუაციაა რაც ფოტოებში. ძალიან გამორეცხული ჩანს, ხო, შარპენინგთან პირიქით მეტი დეტალიზაცია აკლია. Არის ასევე პროფესიონალური რეჟიმიც, რომელიც რაღაც დონეზე მაინც მოგცემს კამერის კონტროლს, მაქსიმუმ 8 წამიანი შეყვანებით. ყველასათვის საყვარელი white painting-ის ფუნქციაც აქ ვიდეოს ალგორითმებით მუშაობს და მაქსიმუმ 5 მეგაპიქსელიან სურათს გვაძლევს საბოლოო ჯამში. მოკლედ რომ თქვა, საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, S-Smart-ის კამერა ცუდი ნამდვილად არაა. მეტიც, ის ადეკვატურია, თუმცა მეტის წყურვილს ნამდვილად გვიტოვებს. ყველაფერი მხარეებიდან ასევე აღსანიშნავია ის, რომ smartphone-ი micro USB-ს იყენებს და არა Type-C-ს, რაც წინაწელს კიდევ საპატიო იყო, თუმცა 2018-ში უკვე აღარ არის. ამასთანავე არ არის ტრაფი დამუხტვის მხარდაჭერა. Bluetooth ყურსასმენებში კი ხმა არც თუ ისე კარგია, თუმცა შესაძლოა გამოსწორდეს update-ით. ეს ყოველივე მიმართულებას გვაძლევს კითხვისაკენ, თუ ვისთვისაა ეს smartphone-ი. Huawei P-Smart-ი შესანიშნავი ბიუჯეტური smartphone-ია მათთვის, ვისაც ლამაზი და შემცირებულ ჩარჩოებიანი smartphone-ის სურს ისეთი ბატარეით, რომელიც რამოდენიმე საათში არ უყოლოდებს და კედელს ჩახუტებას არ მოსთხოვს. ამჯერად კი სულ ეს იყო, მეგობრებო. თუ კი გსურთ მეტი საინტერესო smartphone-ებისა და gadget-ების მიმოხილვა, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი არხი. მადლობა ყურებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.